კოპა შენ გამოწვევა მიღებულია უერთდებით სანქციას ზეამოვნებით. Უნდა წარმატებები ვისურვო მეცნიერებს, მკვლევარებს და ექიმებს, ვინც ამ პრობლემით არიან დაკავებულები და გამოჯანმრთელება მათ პაციენტებს. ჩემი მხრივ მინდა გამოვიწვიო სოფო გორდელაძე, ლევან ცერცვაძე და ირაკლი დიასამიძე. თქვენ გეკითხებათ 24 საათი, რათა გაიმეოროთ იგივე. და რაც მთავარია, არ დაგავიწყდეთ გულის გადარიცხვა საჭირო მისამართს.